საქართველოს შეიარაღებული ძალების სხვადასხვა ქვედანაყოფის 39-მა სამხედრო მოსამსახურემ გიორგი ანწუხელიძის სახელობის სერჟანტთა მომზადების ცენტრში სამეთაურო საშტაბო კურსი დაასრულა. პროგრამა შემადგენლობის სერჟანტების ასეულისა და ბატალიონის შტაბის სერჟანტების დონეზე მომზადებას ითვალისწინებდა. 20-კვირიანი სამეთაურო საშტაბო კურსის წარმატებით დასრულება სერჟანტებს თავდაცვის მინისტრმა ლევან იზორიამ მიულოცა და კარიერული წინსვლა უსურვა. ჩვენ განსაკუთრებულ აქცენტს ვაკეთებთ სამხედრო განათლების სრულყოფაზე, გუშინ მაგალითად მივიღეთ სტანდარტები ოფიცერთა საწყისი მომზადების კურსებისთვის, ახლო მომავალში გეგმავთ ანალოგიური სტანდარტების შემუშავება სხვა ოფიცრებისთვის, მათ შორის სერჟანტებისთვისაც, რომ იყოს სისტემა ისე აწყობილი, საფეხურები განათლების და განვითარების შესაძლებლობა ქონდეს თითოეულ ოფიცერს, რათა მიაღწიოს მაქსიმუმს. თემატიკა, რომელიც გაიარეს მსმენელებმა, არის სამხედრო გადაწყვეტილების მიღების პროცესები, საბრძოლო მომზადების ორგანიზება, ქვედანაყოფის მარცხ პროცედურები, ასევე გაიარეს სამხედრო ისტორიის მოკლე კურსი, ლიდერობის კურსი და ძალიან დიდ იმედს გამოვთქვა, რომ აქ მიღებულ წოდნას ბატონი მსმენელები გამოიყენებენ უკვე ქვედანაყოფებში პრაქტიკულ მუშაობების დროს.